ეხლა ვნახავთ Google Forms-ის ერთ-ერთ დამხმარე პროგრამას, რომლითაც შეგვიძლია შევქმნათ მათემატიკური ამოცანები და გრაფიკები. ამისთვის ჯერ უნდა დავაყენოთ ეს პროგრამა. შევდივართ აქ Add-ons და ვაჭერთ Get Add-ons. გვექსნება ეს ფანჯრა, სადაც არის სხვადასხვა პროგრამები. ჩვენ ამ შემთხვევაში გვჭირდება ეს პროგრამა GMF for Forms და ვაჭერთ ამ ღილაკს. Budget accepts. ახლა ეს პროგრამა დაყენდა, ხო? და ვნახავთ რის გაკეთება შეგვიძლია. პირველი არის, რომ შეგვიძლია ჩავწეროთ მათემატიკური ამოცანები. ეს გაიხსნება მარჯვენა მხარეს სამუშაო პანელი. და პირველ რიგში წერთ კითხვას, პირობითად ჩავწეროთ. წერთ კითხვის განმარტებას, ხო? ტიპში ეს ტექსტი იქნება, რომელიც გამოჩნდება, როდესაც მაუსს მივიტან სურათზე, ჩავწეროთ პირობითად. და აქ გვწერთ ჩვენს მათემატიკურ ამოცანას, რომელიც მერე სურათის სახით შეგვიძლია ჩავსვათ კითხვაში. და აქ გარკვეულ წესებს დაცვით, ეს ლატექსის ენის, ასე ვთქვათ, წერთ მათემატიკურ ამოცანას, რომელიც მერე გვეძლევა სურათის სახით, რომელსაც აქედან ჩავსვავთ ჩვენს კითხვაში. მოდით ცალოთ დავნახოთ როგორ გამოიყურება ეს. გამუშავებს და ქვემოთ რო ჩავიყვანოთ, ეგერ გამოჩნდა ჩვენი კითხვა, ხო? რაც აქ ჩავწვეთ კითხვა ნომერი 1 გამოჩნდა აქ, ხო? ეხლა სურათზე რომ მივიტანოთ მაუსი, გამოჩნდა ეს ტექსტი, რაც დავწერეთ და შეიქმნა ასევე ტექსტის ტიპის კითხვა, სადაც მოსწავლე ჩაძრავს თავის პასუხს. ანუ პრინციპში რა გააკეთა ამ პროგრამამ, შექმნა ორი ობიექტი, ხო? ერთი სურათი, რომელიც შეგვიძლია შევცვალოთ პოზიცია და ზომა, ხო? და ასევე შექმნა მეორე ობიექტი, ეს არის ტექსტის ტიპის კითხვა, სადაც მოსწავლე დადროს თავის პასუხს. და ამ გზით შეგიძლიათ სხვადასხვა მათემატიკური ამოცანის კითხვები შექმნათ. აქ არის წინასწარ მოცემული ბლაკების სახით სხვადასხვა სიმბოლოები, რომელიც შეგიძლია ჩასვათ თქვენს ამოცანაში, ხო? ამას დავაჭერთ. ის ავტომატურად ჩაისმება აქ, ხო? თავისი წესების დაცვით ლატექსის და თქვენ უკვე შეგიძლიათ რედაქტირება გაუკეთოთ კითხვაზე, ჩასვათ სხვადასხვა რიცხვები. და შეგიძლიათ მე რედაქტირება გაუკეთოთ და დაწეროთ ისეთი ამოცანა, რომელიც გჭირდებათ, ხო? ეს არის არჩევითი. ხო, ნახოთ მეორე ტიპის ამოცანა, რაც შეგეთება შეიძლება, ეს არის გრაფიკები. აქაც კითხვა, ხო? ტექსტი, რომელიც გამოჩნდება, როცა მივიტანთ მაუსს სურათზე და აქ წერთ უკვე ფუნქციას, რომელიც გრაფიკიც გამოჩნდება როგორც სურათის სახით. აქ უთითებთ X და Y-ის ღერძების მაქსიმალურ და მინიმალურ მნიშვნელობებს და აქაც გვაქვს წინასწარ მომზადებული მათემატიკური სიმბოლოები, რომელიც შეგვიძლია ჩავსვათ. ასევე შეგვიძლია ამ გრაფიკზე კონკრეტული წერტილები გამოვსახოთ და ამას ჩავწეროთ მაგალითად ამ წერტილს, თქვათ იყოს X 4. და აქ არის დამატებითი პარამეტრები, რომელიც გვეცვლის თვითონ გრაფიკის ვიზუალურ მხარეს. ამას თქვენ ნახავთ, შეგიძლია გამართოთ, ჩართოთ და ნახოთ რა ტიპის გრაფიკი გამოდის, ხო? ახლა ვცადოთ ამ გრაფიკის ჩასმა ჩვენს კითხვაში. ვაჭერთ ღილაკს insert, პროგრამა ამუშავებს და აქ შეიქმნა ჩვენი ფუნქცია. ახლა ვნახოთ როგორ გამოიყურება ეს კითხვაში. და ამ სახით იქნება, არის კითხვა, სურათი, ხო, აქცეს პასუხს. და მეორე კითხვა ასევე სურათით და აქაც წერს პასუხს. პრინციპში სულ ეს არის. მადლობა ყურადღებისთვის.